ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ბალანთის საჯარო სკოლას ორი შენობა აქვს. ერთი ძირითადი სოფელ ბალანთაში, მეორე კი დაწყებითი კლასებისათვის განკუთვნილი სოფელ ჭიხარულაში. ამ უკანასკნელში სარემონტო სამუშაოები რამდენიმე დღეა დასრულდა და სკოლაც საზეიმოდ გაიხსნა. სკოლაში სომხური სექტორის 16 ბავშვი სწავლობს, მათგან ორი პირველკლასელია. რაც შეეხება შენობას, მოხდა სრული რეაბილიტაცია, ჩამონგრეული იყო კედელი, მოხდა ამ კედლის აღდგენა, ასევე შეიცვალა იატაკი, ჭერი, შეიღება კედლები. გარდა ამისა, გამოიცვალა კარფანჯარა, აშენდა თანამედროვე სტანდარტების მქონე საპირფარეშო, რომელიც გათვლილია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის და ასევე მოხდა ეზოს შემოღობა. ბალანთის საჯარო სკოლა არის ქართული სომხური სკოლა და ეს ყველაფერი სიკეთე ქეთდება როგორც ქართველი ბავშვებისათვის, ისე სომეხი ეროვნების ბავშვებისათვის. მე ამაყივარ, რომ აი სომეხი ეროვნების ბავშვები შესანიშნავად მღერიან, ცეკვავენ და ლექსებს ამბობენ ქართულად. სკოლის გახსნა მოსწავლეებმა ღონისძიებით აღნიშნეს და მოწვეულ სტუმრებს ლექსები და სიმღერები ქართულ ენაზე შეუსრულეს. სტუმრებმა მეზობელი სოფლების სკოლების დირექტორებმა და განათლების რესურსცენტრმა სკოლას საჩუქრები გადასცეს. მუნიციპალიტეტის გამგებელი კი თავის მხრივ სკოლის ძირითადი კორპუსის რეაბილიტაციაში დახმარებას დაპირდა. მომავალ წელს იგეგმება ბალანთის უკვე სკოლის რეაბილიტაცია და ასევე სპორტული დარბაზის სტანდარტული სპორტული დარბაზის მშენებლობა და ჩვენ მზადავთ, რომ განათლების სამინისტროს მათ დანაყოფს რესურსენს ყველანაირად გვერდში დაუდგეთ და როგორც პირველ სკოლაში სპორტული დარბაზის რეაბილიტაციაში მივიღეთ მონაწილეობა და ასევე ბაკურიანის სკოლის რეაბილიტაცია, ასევე აქ თუ იქნება რამე საჭირო ჩვენი მხრიდან, მაქსიმალურად ჩვენ გვერდში დაუდგებით მათ. სკოლის დირექტორმა ახლად გახსნილ სკოლაში მოსწავლეებთან ერთად ამავე სკოლის კურსდამთავრებულები დაპატიჟა. ისინი, ვინც სწავლას ახლა უმაღლეს სასწავლებლებში განაგრძობენ. დღევანდელი დღე მოგვილოცა ჩვენმა დირექტორმა. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვიყოფები აქ, მან საჩუქრად გადმოგვცა ჩვენთვის ქართველებისთვის ყველაზე ღირებული საჩუქარი, ვეფხისტყაოსანი, რომელიც ალბათ მთელი ცხოვრების მანძილზე გამყვება, როგორც ამ სკოლიდან საღსოვარი. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაც უფრო განვითარდება ჩვენი მხარე, მით უმეტეს ჩვენი სოფელი, მით უფრო გახარებულები ვიქნებით ჩვენც და ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ჩვენც ყველაფერი მინიმალური წვლილი მაინც შევიტანოთ ამ ჩვენი მხრის განვითარებაში. ახლად გახსნილ სკოლაში ძირითადად ორი მასწავლებელი იმუშავებს. გარკვეული გაკვეთილების ჩასატარებლად კი პედაგოგები მთავარი კორპუსიდან ივლიან.